Sen mi kuvuruyor mu Gesal mı bitmedi ha. Black Shadow Gamer'i var O tekrar Gesal oldu mı bir bit. Tamasot. Bir Tamasot Chivalry Medieval Warfare. Ხო, გადავწყვიტეთ, მაგრამ შეიძლება ვინანოთ ახლა. ხო, მოკლედ. მაგან გავიჩიტეთ ასე. ხო, შეიცვალა ახლა ის უკადა ხრენიბოს ნაიტაზე არა ვარ. აუ, ჩაკეტილი აქვს თელი არაღები, ან უნდა დაიწყო. Yes, my lord. კაი, ცადოთ აბა. სად არის ხალხი? მე შენ ხედავ. მე შუბი მაქ. ბიჭო, მე ნუ მირთყავე. მე არა ვარ, მე შორსა ვარ. აა, მე მივხვდი, რატო განთია მწვანე, ალბათ მეგობრებში რომ ყევ ხარ შენ სტიმში. ეს ჩვენ ყველა ბიჭო, რატო მირთყავს ესე? ეს ხო ჩვენები არიან. ხო და მე მირთყავს ეს ჩემის. ვაიც. გადი იქით, ბიჭო. გადი თორე დაგასუბსკრაიბეთ ხო უთხარ. ო, გადი თორე დაგასუბსკრაიბეთ. ბიჭო, მტრები უნდა იყვნენ სადღაც აქცეს. ო, მოვიდნენ. მოვიდნენ. აა, აი აქ, აი. მოეთრია შენი. აა, ვიღაცა ორი კაცი ერთი დარტყმით გადახსნა მეც და სხვაც. საღო. დაკ, დავიძარი ახლა ისე თქვენი დედა. მოიცა კიდე რა მაქვს? ე რა პატარა ხანჯალი მაქვს რაღაცა და სასროლი ცული ახლა მოვიდე ცულით. ბიჭო, ეს ხო ყველაფერი კარგი, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ ახლა მისია გვაქვს? დაცვა, ალბათ. არ ვიცი მისია სად უნდა ვნახო. ოღშენი მაინც გამარტყა მისი და თავი მომაჭრა. ბიჭო, აქ ხო ხელი ფეხი ყველაფერსა. ბანკისელი ეგერ ხედავე. უთავოდ ხომ ხედავ? უთავოდ არა, რა ვიცი მე, ეგრე შორს ვიყავი. კაკრას გამაგდებინეს თავი ამის დედაც. აუ, ეს რა შუბი დებილობაა იდოქში. აი ხა მორბი ვარ. ვისაც გავთხრი ახლა შუშ. ბიჭო, აღარ დამარტყა შენი. მაიცა. მაიცა. ე შენი დედა. შეიძლება მეც ხოვილა. ბიჭო, იქიდან მარცხნიდან ერთი იყო, მარცხნიდან მეორე, ორი მხრიდან. გამჭრი. აუ, ამან ვიღაცა დაბრიდა. უშტები და მე მომსდევს ესა. ბიჭო, ერთ გუნჩი ვარ, მე გაეთრი შენი. დამთავრდაო. Так. ვერ მივხვდი ამ царგარის ამბავში, რა ხდება და როგორ ხდება? აა, ეს царგარი აღარ იყო ესა. აა, ხო, ეს იცლება. აუ, ისევ არენაზე გავიჩითეთ. ხო, მოდი ისევ რიცარები ავიღოთ. კი ბატონო. და რაც შეეხება ამიარ აღებს. მოდი ცული. დიდი არაღიდან ავიღოთ აბა ეს. აი, ფარის აღება შემიძლია მე აქ. გააჩნია რომელს აირჩევ. დიმავაია ბამბა. ვა. შეო, შევარდი მე. აუ, ისეთი მძიმე ვარო ძლივს მიერბის ჩემ. აუ, სადღაც კოლიზეუმში გავიჩინე თუ რა ხდება. გაეთრიე ბიჭო აქედან, ე. სის დააჭირე ხოლმე და მერე იღრიალებ. მოეთრიე თაკად ხოლმე. ვისა, ბიჭო, ვისა? მე ნუ მირთყავ თქვენ დებილებო თქვენა. აუ, მე დააჭრილი ვარ სასტიკი, მე ცოტა აღმიდგეს. ენერგია უნდა. ეგერთი. და აგრევი მე. ჰო. აი, right. Yes, the lord. Yourself at the gate. Balrek and the arena go.
აი დედასთან თაიჩა ჯორჯი გნაითა ნუ გარბი ხარ უშენი ტიპს დაერანი რაბი უკეთე აუ ვიღაცამ გამომფაშვა ლენინმა მომკლა აუ აქ თუ ჩააგდი ამ ორმოში მაგრად ეხება ეგრევე გაძელი ხო არა სანამ ხელები იჭიტება აქ სანამ რაუნდი არ დამთავრდება არაო და გავიჭი მეც რა ანგარიში ბიჭო უკნე დავიღე სამირთავს და ამისი გაროჩე რა გაატარე ხოლმე წინ რა ანგარიშია ხო ათ შვილი არ ყავს მე მოკლუსი იმას ნუ უკავ კაც აი სამ დამპალმა დამარტა მოდი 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 აქეთ საქმე გვა მე ვიღაცა უგმდენ მომეპარა ამათ არც სანამ ჩვენ ამ თამაში გავერკვით არა და მაგრა დასწორებს არა არა კი კაროჩე რა მე მგონი მესამე პირით არ უნდა იყოს მესამე პირით როგორ იყო ლს დააჭირე რა ჩემთან გადადის ელისტა ხო არა ელისტა ჭერით გადავიდა სისულელე იყო ხო ეს ესე ჯობია ბიჭო ორნი ვებრძვით ერთ ხაზე ხარდა ვერაფერი ვერ უკენთ ერთი მოკლა და მეც მომკლა რა ვინი იყო ეს შაულინი იყო ვინი იყო ეგ იყო სპარტაკი ჩე მოჭრილი ფეხი გდი აქ გაცი რა არის ჩვენგან დარჩენილი და იმისაგანაც ერთია აბა ვინ ვის ეს ის ჩათლახი ის ამ თქვა შეოდაგული და ორივე აუ აქ მაგარი დამუღამება უნდა მოძრაობას რა აი პრიკაზების მიცემაც შეგიძლია ხედავ სადა ზეთრო დააჭე ხო მე ერთიანიან რაღაცა და გამოი და ეგეთი რაღაცეები პერიოდ და აა წავედი წამოწო მეტი ხალხი გავიჩიტეთ რა მე მგონი ეგრევე არ უნდა გავარდეთ ჩვენ წინ და ჯერ ესენი შევარდნენ რა კაციშვილი რო არ მიდის ნახე რა და ვიღაცამ ჩამიარა ქორივით რა რა ვიც უი რაღაცა ისინი არის აქ ვა მომკლეს თო კარო
კოჩი, ესე იგი, შიც ერთხელ რომ იჭიროს, ყველა დარტყმაზე შიც უნდა დავაჭირო. ანუ არ იფარებს რა. ეგ კი, ხო, უნდა დაბლოკო. ყველა მოქნევაზე თუ არ დაუბლოკე, მიასნიენ. წავაგეთ თო. აჰ, ჩემე, მოდი თქვენ. იგებენ, იტრები მაგრად. ათქულას ვერ ავწდი თო. 4 ჯერ მოვკვდი. ოხ, შენ გენაცვალე, ენა ვიღაც რომ დამიბრიდა. ორა გავწარე პირში. ო, ვიღაცას პირში ჩავამტრიე ისა, რა ქვია, ცულნაჯახია თუ რა. ნუ მიყავთ მე თქვენი. ეს ახტომით როგორ ურტყავენ ე? Space. აუ, ეგრევე გამიქნიათ. დავაი, დავაი, ბალეშიკო. ოხ, შენ. ერთი კაცი ვერ მოუკარგავს ხარ. მე მყავს. არა, მეც ერთი მყავ მოკლული. შენც ერთი კი არა, მე არც ერთი არ მყავს მოკლული. აუ, ჩვენი დაიჭირეს ერთი ვიღაც. იმან ერთი მოკლა? 4-2-ს ვაგებთ რა. 6-ამდეა თამაში. თუ რა ხდება? მოგიგეს. ა, დროზეა, ხო? ხო, 4 წუთი გვეძლო. აი ხომ დავიბრძოლო ლომიოთ რა. ეხლა დავიღრიალო დაიცა. ატკვენი დე დამოდი. ბიჭო, რეებს ისურიან, ესენი ვერ არიან, მეორე მსოფლიო ომში არიან თუ რა ხდება. ო, შენი მშვილდოსანი დე დავატირე მოეთრია. ჩამკალ დავიცა. არა არა, აი. წავიდა ჩემი სული ცაში. ხა არ ცოცხალი თუ ჯერ არა. არა არა, ცოცხალი თუ ეგრევე დავა. ეხლა, აიო, როგორი ჩვენი იყო ცოცხალი და ერთი მოკლა იმან. კამერა ზევით როგორ აუწიო ბიჭო? ჩოლებრივ დადის. ორა ბრძოლა მიდის ნახე რა. ნო, მე მაგრამ თამაშობ. აა, ჩვენმა დაბრიდა. მალადეს ჩვენიანი. მე ხა შუბიანი ავიღე, რომელიც შუბებს ისვის ე. და უკან უნდა დავდგე ახლა მე და შენ დამიცავი რა. მე ხმლიანი წამოვედი ხმლით. ხო და ახლა დამიცავი შენ, რომ მე აქედან ვესროლ რა ეს შუბი. შუბი სამი ცალი გაქვს, მე მგონი თუ ორი. დიდხანს კი ვერ გაუძლებ. მე ისევ ავიღებ იმ შუბს. საიდან? სადაც ვარჭუმ რა. აა, ჩემი, არა რა. მუხ თავი მოაჭრა იმის. Right. Oh, my bad.
help! Retreat! Retreat! Move! Into the area! მე მოკალი მე მგონი ერთი ან სხვა მოკლა არ ვიცი. ო დამთავრდა. დარჩა კიდე ერთი. დარჩა ერთი კიდე, დარჩა ერთი. მომკლეს. მე ვერ მოვკალი ვერც ერთი, მაინც კიდე ერთის მეტი თო. ოხ, ბოჟე მოი, ბოჟე. ე ორნი ჩვენები არიან, ერთი ის არის. დაჟე სამნი არიან ჩვენები. თქვენ ერთმანეთს უტყავენ ნახე რა. ერთმანეთზე დარტყმული მოქმედებს არა. ერთმანეთს რო არ ხვდებოდეს, კაი იქნება. თუ ეს ბოტია ვიღაცაა, თუ რა ხდება? არა, ბოტი არ იქნება, ყველა ადამიანები არიან აშკარად. მაგრამ ის ორნი რატო არ მოდიან დასახმარებლად? ერთი ერთზე ჩხუბობენ? მე რა ვიცი. კაცური ჩხუბი აქვთ. მე წითლებში გადავედი. აა, აიცა ახლა შენ გაჩვენებს ეირებს. სადა ხარაბა? გრევენ ბრიტავენ ბიჭებს. და არა რა ძმო. აქ რომ აგრები ვიყო, თუნდა დაუბადებულიყავით ამ დროს. ეუ, გააფეს ეს ციტატა. Yes the Lord. Yes. I line up at the gate. Into the arena. Come on. Fight dogs. Fight. Шеш адохаре. Шенс უკარ მოგდე. Rush the order. ორმოში არ ჩავარდე ოღონდ ეხლა. ვა, ეს კი მოკალით, მაგრამ მე მომკლა ვიღაც. ო, როგორც იქნა, ორი კაცი მოკალი, როგორც იქნა. ერთი ეს მომაკლეი, მომაკლეინეთ რა, დედავატირე, ვერ მომკალე. დამიჭირეთ რომ მოკლა, დამიჭირეთ. ერთი კაცი არ მომკლა. მაინც შენ ცოცხალი ხა? არა, რა ცოცხალი. აა, ეს ხები ესე. 15 ქულა მაქვს. მე 30, მე ახლა ერთი მოვკალი და იმიტომ. აა, მომემატა XP. აუ, ნახე, გადადი მეორე რანგზე, არ გადავიდა მეორე რანგზე. ჩემი. ბელიად. აა, კაროჩე. მეორე რანგამდე არის 4 საფეხბურთო. რატო? ჩემთან ეს 4-ვე უნდა გაიცოს, რომ მეორე რანგი მოგცეს ალბათ. აა, აბა სულ 4 რანგია, ვითომ? არა, 4 არა, იქ 15-ზეც არის და მეტიც მე მგონი, მაგრამ ო და ეს პროსტა რო გადახვიდე, ალბათ ეს ნუ ნავი შევხედავთ რა. მაგრამ რა შემთხვევაში გემატება ნეტა რა. ჩვენს მაყურებელს მე მგონი ძალიან უნდა ესიამოვნოს ეს თამაში რა. ო გენი მოსაზრებები დაწერეთ კომენტარებში, ძალიან გთხოვთ. სანტელის დანთება არ დაგავიწყდეთ კიდე. რაღაცა მომიგდო სტიმა. ნოვი ფრედმენტი ინვენტარი. აა, ეს როგადი ხარ აქ თამაშები, რომ რაღაცებს ხო გაძლევს კარტებს და რაღაცებს.
მოდი ეხა სხვა რამე ხوار ვითამაშოთ. აა სხვა რა რუკა მისია? ხო, სხვა რუკა რა. კაი, გავიდეთ აბაქიდან. მარა როგორ უნდა გავიდეთ? игра начинается ეს სხვა რუბერებს თო. უი. ე, ჩაულებრი ვარ იმას, გარააჭირე escapes. ხოდა სმინიც კლას, настройка. покинуть игру. кай, ну აქედან გავალთ ალბათ იმაში ფილ. კაცო, ვ საწერია დოჯი, ანუ და დაჯიო. ხო რა, ის ჩარჯდომა კი არა და აცილების პონტში რა, რო რაღაცა და რო ვაჭერდი ვს არაფერს არ შვებოდა. კაი, მოდი აბა ნახოთ ნაიჭი იგრო. каждый за себе არ გვინდა, ком задание არ გვინდა, ком выживание არ გვინდა, захват флага. მოდი захват флага ვითამაშოთ. давай, захват флага принять. а, майца суд ყოველთვის თავიდან არ ხნა сохранить მიცეთ. вообще არ არის აქ სერვერი თო. და ეცა ჯერ ფიქრობ ჩემთან. არ არის, არა. არა, არა. кай машин ком бой на смерть цар горы дуэль. მოდი дуэльს გეთამაშები ერთხელზე. дуэლი რას ნიშნავს არ ვიცი, მაგრამ кай, მოდი აბა ცადოთ. дуэლი მე მგონი ორ კაცშია რა. ну я не чёрт её знает. ара, ах, нахи рамтენი არიან. აი სუბოლო ოთახში შევიდეთ, 4-4-ზე რო არის. მოდი. კაკრას ორი კაცი აკლია. დავაი. აი ქუ არის კიდე ფინტი, ქუ და არც ეს არ შევა მე მგონი არაფერს. ფინტი რას ქვია რა, ბურთით? ხო რა. და გრავიო, ეხლა ბიჭო, ეს დიდი რაღაცა რო უჭერია, ძალიან ის არის მურტალი. სტარი ჟენიო. რასნარი ჟენი, ავტოპანდბორი. ა, ვის გამოიძახებ დუელში, ჩამომიწერა. ო, სადა ხარ აბა, შენ პანკისელი აქ ხარ, ხო? აი შენ შენ გამოგიძახე. ვან ბრუსილი ვიზა. ა, პრინიეთ. ერთი ერთზია აქ რა. ო, რა, ვინც გინდა იმას იძახე. მოდი აქა. თავში, თავში დარტყმებს არა ვართ, ე. წელებში. წელქვევოთ. სადა ხარ აბა? ოჰოჰო. ეს ახალ შენ? მოჭიდა ბიჭი. აი რა ხერავ. ხედავ რა ხელავ აქ. ხედავ, ხედავ. მოდი ჩემთან, მოდი. ჰი, დამარტყეს. აუ მოკვდა ჩემი კაცი, წიხსით იტყმეინები? ეფი. ბოდიში ყველებში მომიხვდა. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე ჩემი. ატარებს თო ეს ბლოკი მიჭერი არა და. მიშველე. მოდიაკა. მოდიაკვე. აი შენ, ეს ფარი უკან რომ კიდია, წინფაის დამეჭირა რა. გამეკეცი. так, დაიცადე კიდე რა მაქვს სხვა იერახები. fight. აი. მოდი ეგ ამბიჭი, აბა მოდი ვისა, ვისა ჯი მოდი. ე. ვა, რა მაგრად მომკლესე. რევანში. რევანში? აბა რა ბიჭო. აიცა, ხვალი ფარი. დაგასუბსკრაიბო? აა, მივისა ბიჭო. ვისა, საწავი და დაიმალა. დაიმალა ხო ხედა, დაიმალა.
ჯუკლი, ჯუკლი. ეხე და რა кай ბლოკი დაიჭირა ამჯერად? უჰ, ამჯერად ვეღარ დაიჭირა. ოხ, ჩემი. ვერჩენ დაიჭირე. ეხა თან უნდა დაუმიზნო კარგად, რომ ეე დაგბრიდე. ოო, ეე ნახევარზე მეტი ვერ დაგაკლეტო. დაიცა, დაიცა შენა. გაჩვენებ ცეირებს. არ მინდა დიდი ხმალი. მოდი აქციასთან. და ხელებს მიშიჯო, რას მიპარწყო ხელებს. აგი. რამდენი დამაკლო ბიჭო? ნახტომში დაგადე, ნახტომში. აა, შეგიშინდა ბიჭო. აუ, რა ხმებია? დაიღალა? ე, რა ზლის გარბისტო? ბლოკზე რომ მიჭიროს იღლება ტიპიაზე, ხა? ოხ, ჩემ, ოხ, ჩემ. და სიცოცხლეც მომემატატო. ო, კიდე შენ. აი კიდე შენ. აა. და გაპო ახლა შუაზე რა. ნაჯახი თავარჩი. მოდია კაპიძასთან. დაიცა მამემატოს სიცოცხლეი. სიცოცხლე თუ მოგემატა ეგრესა. შენი. ე, ბიჭო, მე ვერც ერთი ვერ დაგარტყი, რა სავსე გქონდათო? რევანშ. ძმაო. გული გამისკდა რამ ხელა დაიღრიალა. სადახარე? რავი, აი ხმაზე წამოდი, ხმაზე. ფოდი ორდა! ორდა! გესმის რა ზღვირი ვარ? რაღაცა კი ისმის, მაგრამ არ ვიცი. და ვაფშე სადახარ? ოახ, სად გადახდი ბიჭო? და так ბიჭონ არაფერი ეს ვუდა ქუ არაფერსტო როგორ არშება უკანიწევა ბუზე ჩემი არიწევა მოიცა აი მიმართულებას დააჭირეს აი თაც აჭერ იქით უცებ გადახდება რა არა ჩემი არა როგორ არათო? მიმართულებაზე გეჭიროს და ბუზს დააჭირე. მე ხედავ გაგეცალე.
ნახე რა მაგრად გაგეცალე. ოო. ოჟიდან ბაკანჩანია დუელია. დუელი. დავიძაი ფაზე. ეს ვინ არის შემოსულიე? ვიღაცა გწელს რაღაცე ფაქიო და რაღაცეები. ჩვენ გწელსო? არც ამიკითხია. აჟიდან ბაკანჩანია დუელი. ვიღაცა გველოდება რა. მერე ჩვენ გარდა ვერ თამაშობე? როგორ ვერ თამაშობენ, პროსტა სირიკოა ვიღაცა. აი ძალიან გაუშვარცა. Well Carlos, you send you were thinking. Fuck. ეგენი თვითონ ლაპარაკობენ. What? აი მე რატო მიწეს მაშინ? არა, ეს საერთო ჩატია ეტყვა პროსტ. მე შევედავ მაგიებს. ух, мальчик гагартия, лихар. ох, гацвалет. пашенди. о, ერთდაწყვეში დაგაგდე? აი, იყო და. არა, კაცო, მე მაყлда მაგრამ ციცოცხლე. მოდი ახლა მენიუში გავიდეთ და სხვა რაღაცა ვნახოთ. თუ დავემშვიდობოთ. მოდი ბარემ ერთი რამე სხვა მისია კი არა და სხვაც ვნახოთ ბარემ ბახოდო. ბაკინუჩი გრუტაკ და. და მესამე კიდე რა გვაქვს? კამ ისა ზახვათლა გავნახოთ ბარემ ბახოდო და ეგ იქნება მე დავემშვიდობოთ. აჰა. მეძე გრუ. ზახვათ ფლაგაზე განხო ნახეთ. არ შევსულვართ ეგონ ჩვენ გადავედით იმაში დუელში. არ იყო სერვერები და იმიტომ. ზახვათ ფლაგა არისო? ხო, მე მგონი, აი არ არის. აა, მოიცადე მაშინ რაღაცა დაგვჭა მე მგონი. კომანდნაი ზადანიე, каждый за себя, все дуэль царгари. მაშინ კომანდნაი ზადანიე ნახოთ, აბა. ხო, ბაზარი არა. და დაგვჭება კომანდნაი ვიჟივანიე მე. ეგრას ნიშნავს არ ვიცი, ანუ ყველა კომანდა უნდა ცოცხალი დარჩეს თუ რა პონტი. არ ვიცი, აი 7 კაცი როარი იქ შევიდეთ რა. პირველი? ხო. მოდი. ნუ კი FPS-ი რამდენზე უჭირავს შენთან? სხვათა შორის ეხლა მაგალითად 24-ზე, მაგრამ აი ჩამოდის 17-18 და ეგეთ რაღაცა. ხო, ჩემზეც ეგრე შევიდა. არ არის ოპტიმიზირებული კარგად ეს თამაში. ნუ ეგ ეთქვი. ნუ თან მაქსიმუმზე მაქვს ახლა მე ყველაფერი აწეული. მეც ულტრაზე მაქვს ყველაფერი. ხო და იმიტომ ეუტყობა. ცოტა რაღაცები რომ დაუწიო ალბათ გაკაჩავს უფრო კარგად. აუ უნდა დაუწიოთ მე რა თორე ხანდახან ჭედავს ხოლმე. რა დაეწერა გო? ლაგით არ ლაგავს ხო როგორც ესეთი? არა, ეგეთები არ იმჩნევა თითქოს. წითელი თუ ლურჯი? წითლებში ხუთნი არიან. მაშინ ლურჯი. წამო. აუა ხეხლა ისე. კაი, მოდი ავის ჩიოთ. ესა, არა. მოდი. ესა. ესა და ბომბა იყოს. არა, არ მინდა რა. ეუ, ეს რა არის? ბურნ თემსო და რაღაცები უნდა დაუწვა და რაღაცეები აქ. აი, ცა ნახოთ. ზმაუ. აუ, აქ მაგარი ბუნება გაიჩიტა. ბიჭო, რას მესურის ეს? აა, სამი თემის არის, ერთი სამი მისი. უშენი გა. მე ვიღაცამ. ერთი კაცი დავაგდეთო, ვა. ვიღაცა იმინა. მესრის. წითლები არიან ხო ისინი? ო, სიცოცხლე ვაფშე აღარ.
მომემატება სიცხლე, მემატება. კი, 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 დანელა. აუ ეს რა დებილობაა ვიღე ეს რაღაც ჯოხია თუ რაღაცა. აი ამ მომკალამისი ურჯულო. აი ეს როგორ დაუწვა ახლა? აი ე არის იუს გამოყენება და ალბათ ეგ არის. ახე სადიმალება ეს ჩატლახი ეს. აა მართლა კაი ის არის. საკეიფო ბუნება. ფუშენი დამბრიდა ამისი. პირველი ავაცილე ამ დებილს ამას თო. სად გავეკვეხებლე? აი კიდე დამბრიდა თო. აქ დრო არა გვაქვს, ხო მე მგონი? ალბათ არა. კი, აქაც გვაქვს ე 9-5 დაგვრჩა. ე, აქ იმდენი მიწყამ ჩათლახვა რომ მომკლაბულობო. კაი. ბიჭო, აქ რაღაცები იწება მე მგონი ისედაც, მაგრამ რო უნდა ეტყობა სანამ ჩაიწება, აი. ერთია მე მგონი და არ დამარტყა შენი. ფუ შენი. ბიჭო, მაგრამ უნდა დამუღავება ამ თამაშს თო. კი, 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 კი. მე ხა პირველად თამაშობ და. ეს თითელია? ვიცი, მე რო დაუბრიდე, რატო არ მიწერს ე? ვაი მე ჩემი ეს რა მომხდა საერთოდ რაღაც ეგრევე თავი გამაცანო შვილდოსნები არიან მან და მოგო მაგრამ თავი როგორ გამაცალა ეო რა ამხელა ხმლებს იქნევენ ეს ჩემს რა დამეკლიჯანები ი ტოქში რა იხტუნავი რამდენიც გინდა ხა ვისა ბიჭო ჩემ ძმა კაც იხტუნავი რამდენიც გინდა ო შენ გენაცვალე გამოუსვი თუ არა მალადეს ცოტა დავისვენო ეს მე ვარ აქრო დგევარი ო მწვანე გინთიაში და შენ აბოყინებ მან და კუთხეში დამალული. აა რაღაცა შევა. თუ ის სიცხრო დაინახე გულიაგერია. ხო, გული ვარ წევდი. შენი დედავად. ბიჭო, ორიე, მე ორიე, ზე თქვენი დედავად ისე მე თქვენი. მლეთ. ბიჭო, როგორ უნდა ისწავლო ესე ხუმი რო? აუ, წითლები უკვე აქ არის. სად არიან აბა? პიტაპი ჩვენ ბა მოეთრია რა ჯარბის ტიპი ნახე რა. ეგ არის. კი დააგდე? მე მგონი. აა შენ გიტრაკებს ისა? მოიცადე, მოიდე. არა, მე არავინ არ მიტრაკებს. აბა ის წვანი ხო, აი უკნიდან მომსდევს. ბიჭო, ვერ ამის დედავადი. მეც მეც მომკლა. ის რაღაც დიდი ხმალი რო უჭირავს იმას ვერ. მე მგონი უბლოკავ ბიჭო, მაგრამ უნდა დაუმიზნო და ზუსტად უნდა დაუჭირო რა. ვა, იმას აღო ის არის და არ თქვა თო. საწალ. ვინ ჩამოთვა? მე. აა, კაი გაპატიებ, გაპატიებ ამჯერად, ამჯერად გაპატიებ. ვაიმე, ვაიმე, ვიღაცა ის არს, ეს ჩათლახი, მოდი აქ.
ვერ უბლოკავ ამის დედავატირე. ახლა მე ორჯერ დაუბლოკე, მაგრამ მესამეზე გამოვატარე, ვერ დაუჭირე ზუსტად როგორ უნდა მექნა. აუ მე მგონი მე ლიმიტი ამ უწურე სიკვდილების. არა, გამოცოცხლა. იქ წამები ეწერება რამდენ ხანში გაცოცხლა. ხო, ხო, გამოცოცხლა. კაი გრაფიკაცა აქვს, არა? კი, ნორმალი. ეს გლობალური თამაში ხო ნორმალურია. ეს ნახე ვიღაცა. მემჩე. ვაი მე რამდენები მორბიან. შენი. ვაჰ. ფუ შენი კიდე დამბრიდა ამისი. ა ორი კაცის მეტი ვერ მოკალი ასე მოდიო. აუ ტიპს. ვიღაცას აქ 100 25 ქულა გაკეთებული იყო საღლო. აუ ის რა სიბუძვის აზე ხარ? კარგი, მე და შეიძლება ცოტა ახლო-ახლო ვიყო, თუ ერთმანეთს მაინც იქნებ. აა, გამიწვილა ყურთანის არმაში. ესენ უგაჩერდები, თორე ისარს დაგადებენ ეგრევე. დაჟე ნარბენში მარტყავენ. საულ. მომად გაუგნებს და დამბრიდა. კაროჩე რა, გამიყარა. აქ იქნა. გამიყარა იმ ღვიძლში. შენ რაღაც ძალიან სტრანად ლაპარაკობ ხო იცი? ხო არა. მოდი ბიჭო, ამ საშინელებების მე რასაც ხედავ, ნუ ილაპარაკებ სტრანად, დავაი. მოითხოვე ხა დაალაგებული საუბარი. ეს კარავი დაუწვიათ ამ დამპლებს ასე ხა? ორი წიხლის მეტი ვერ მივარტყი. თქვენი დედა. მოიცა. Следующее заданиео. Მოვიგეთ ესა? რა მოვიგეთ თუ ჩემი ძმა? დავი. Tent has been destroyed. უშენი მაინც დამბრიდა ამისი. ჩეკუშე ზადა, აი რაღაცა უნდა გავანათო ფეიქ რომ იბორიებს, ხედავ? თუ უნდა დავიცოთ ესა? მეც უნდა დავიცოთ, მე მგონი. ბორბალი როა იქ წინ რაღაცა? ხო. მოიცა, მოვიდე. ორი კაცი დაგუბრიდა ამისი. კაროჩე, ერთი ყველაზე ნაკლები ხალხი მე მყავს მოკული რა. მიმაწვინეს კედლის ძირში. ხედავ, ხედავ იგუძი იქ. ფუ შენი ბიჭო, რაღაც კეთხი იციან, რომელთაც უფრო სწრაფად მიდგა. სანამ ეს მოიჩნევს ჩემი, ისინი უკვე რანგები ალბათ. მოდივარმე. უშენი დამატო ამისი. კაროჩი.
მოდი, მოდი. მოდი, მოდი, გველოდებიან. მოვდივარ, მოვდივარ, მაგრამ ის რომ იგორავს ბორანი. ერთი მოუკალი. ნეო, ეგრევე მაგორები. მომკლეს. წავედით კიდო ერთხელ. შვილი ხარ? ხო. აუა, გალაგა რაღაცა, ხალხი. ეგრე. გამოუსვი ეგრევე. ჩაიკუსა ტიპიაზე ხა? ექვსი მომიკლიათო. საღოლმე. ათქვებოზე, ვაი. ძულ თავარია. აუ, ეგრევე დამადო რაღაცა მესროლა და თავი გამძრა. უნდა იმოძრაო იტოქში რა. და თუ დაამოღამებ ისე რომ ზურგიდან შემოუვაროთ არტყა ვაფშე მაგარი იქნება. აქ ერთი მოდიოდა შენ მოსაკლავად ბრატ. ხო. შენ დაადექი? ხო. თუ მაინც დამფიქრა ამის. ეხ შენი დედაც. დაგბრიდა? ხო, მაგრად კი ურტყიმა რა დამბრიდა. так сада вас წავედით. ვახ, გავაგორე მე მგონი ერთი კაცი. кая. ორი მკაოს მოსულ მოკლული. მე 7 მომიკლია. ო ეხლა გავაგორე ერთი კიდე რა. ისრით? ხო. აუ, გარჩი რანგი უნდა მოიმატო რა, რომ кайი არაღი გქონდეს რა, თორე ეს აქ. მაგარი. ჩაკუზული როგორ გარბიხარე? მე ჩაკუზული ვარ ეხლა? ხო, რაღაცა რა ვიცი. დამიცავი ამისგან, ემოდის. შენი დარტყმით არა, შორიდან გესროლეს. რაღაცას გესრიან ისეც, რომ გაცლის თავს. ცოტა ახლა ჩაცოცკული ვარ აქ. მაიცადე მოვალ ახლა მეც მანდ. რაღაც საშინელებას ისრიან. აუ, ცეცხლი არ უნდა გამეულო, ცეცხლი წამეკიდა. მოვიგე? და არა, რა მოვიგე, დაგვიწვის. ეს მეგონი ჩვენ უნდა დაგვეწვა პირიქით. ვა, კიდე ვიღაცა დავაგდო. მაო, ბიჭო, ხარო წარმოიდგინო ეს სინამდვილეში ეს ყველაფერი რო ხდებოდეს რა, აი ადრ დაიყო. აი ხა ჩვენი ზაბორი უნდა დავსოთ. ნაჯახი მეს. ა ვიღაცა შორიდან დაეხმარა.
ეს მე მესერს ფოს. Агрессии не да смокал есть. А, вот ещё ты более верапес вера вхедоч. Эй, более не того. Оу, твой момачка. А мец мамклес. მიდი დაუწოთ გავიაროთ ეს ბოლომდე და მე დავემშვიდობოთ. აი გრე. შენ მიყავში ახლა. როგორ უნდა დავწვათ ისეთო? ხრენი მოსნაითო. რა არ დასაწვავებს იმას მიხვდი მე, მე მარტი მოგერიებაზე. აი ეს ხობე რა. აუ ხელი მომაჭრეს და გაროჩე რა. არ დანებდე. შო, რიცარებში ვეღარ შევდივარ და ბავშვი ვეღარ შევდივარ. თუ შევდივარ კი. მივედი იმ ღობესთან, მაგრამ იცავს იქ ვიღაცა ღობეს. უშენკი ნაცხი, ნახე რა იარაღი დაუითრიე. ხა, სამი ნაჯახი მესროლა და მესამეთი მომკლა. ოკეი. რა პარაჟენიეთო? ე, წავაგეთჩი. აუ, რა გამეზარდა, ნახე რა გამეზარდა ჩი. 163 ქულა მოკა გაკეთებული და მეორე რანგზე გადავედით ნიტოში. ხო. მართალი ხარ რა, ეს 4-ვე რო გაივსება მეორეზე გადადიხარ. კაია. აცი ალბათ რაღაცნაირად გაიხსნება. მეგობრებო, დაწერეთ თქვენ კომენტარებში ამ თამაშის შესახებ თქვენი აზრები, გავაგრძელოთ თუ არა, იხალისეთ თუ არა, მოგეწონათ თუ არა და ვაფშე თუ არა რა. თუ ხო რა, ერთი სიტყვით. აბა დაგემშვიდობებით და აბა თქვენ ისით. იმედია კარგად გაერთობით ამ ვიდეოთი. კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის.